ბრიტანეთში ევროკავშირი 42%-მა დაამარცხა. ბრიტანელმა ხალხმა ნათელი გადაწყვეტილება მიიღო, აირჩიოს განსხვავებული გზა. დიდმა ბრიტანეთმა ხმა მისცა ევროკავშირის დატოვებას. ეს არ არის ჩვენისათვის მესმათი გადაწყვეტილება. ახლა მთავარია ვიფიქროთ გამოსავალზე. რა პროცესები მოხდება ევროკავშირიდან დიდი ბრიტანეთის გასვლას. დიდი ბრიტანეთი ნატოს სანდო და ერთგულ მოკავშირედ რჩება და ჩვენს ალიანსში წამყვანი როლის შესრულებას განაგრძობს. დღევანდელი გადაწყვეტილება წყალგამყოფი ევროპის გაერთიანების პროცესისა. შეიძლება თუ არა რაიმე საქართველოსთვის. ისთან დარჩა პროგრესი. ბრიტანეთთან თუ ევროკავშირში. ოცი საათი არვიანია ეთერში საღამოშვიდობისა. საღამოშვიდობისა, მოგესალმებით. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ორ თემაზე. პირველი ის, რაც იყო ჩვენს ანონსში, ბრიტანელების გადაწყვეტილება, რეფერენდუმის შედეგი და ევროკავშირიდან გასვლის გადაწყვეტილება და გადაცემის პირველ ნაწილში ჩვენი თემაა ეროვნული ვალუტის მდგომარეობა, ლარი დღითი დღე კვლავ უფასურდება და სწორედ ამაზე ვისაუბრებთ ჩვენ პირველ ბლოკში. რომან გოცირიძე ნაციონალური მოძრაობიდან და ლევან კალანდაძე ექსპერტი ეკონომიკის საკითხებში. მოგესალმებით ბატონებო, საღამოშვიდობისა. მეც ასევე ვარ ექსპერტი ეკონომიკის საკითხებში. კი ბატონო. დამატებით. ბატონო. ლევანი ასევე დამატებით არის, რა ქვია მაგას, ქართული ოცნების 2030-ის წევრი. ალა, მოწყობა ოცნების წევრობაზე ჯერჯერობით მეგონა ადრევია. საუბარი დაველოდოთ პროცესებს. ამ პროცესებს. ბატონო, როგორც ალბათ იმის თქმა უნდა, რომ ლოიალურად ხარ შედარებით განწყობილი ხელისუფლების კონკრეტული პოლიტიკური. ხო, ვერ ვიტყოდი, იმიტომ რომ საკრიტიკოა. ვაკრიტიკებ, მე ყოველთვის შავზე ვამბობ შავს და ყოველთვის ვამბობ თეთრზე თეთრს. კარგით, მოდით დავიწყოთ მაშინ ლარით, რომელიც არც თუ სახარბელო მდგომარეობაშია ბოლო პერიოდში. ბატონ რომან, მე თქვენგან არერთხელ მსმენია, რომ როდესაც ლარი უფასურდებოდა თქვენ ამბობთ რომ ეს შიდა პრობლემაა, გაცილებით უფრო მეტად ვიდრე გარე ფაქტორებით გამოწვეული და პირიქით, როცა გამყარდა, თქვენ ამბობთ რომ ეს უფრო გარე პრობლემით არის გამოწვეული ვიდრე შიდა წარმატებით. აი, ახლა რასთან გვაქვს საქმე? არა, თლად მასე არა, მაგრამ ეს მოყვე ახლა მაშინ დავალ შორს, მაგრამ ინტერპრეტაცია არ არის თლად ზუსტი. კარგი, დაგვიზუსტე. ესე იგი, როდესაც ლარს პრობლემა შეექმნება, მთავრობის პირველი რეაქცია არის რომ ეს არის საგარეო ფაქტორები. და ეხლაც მე მგონი იტყვიან რომ ლარი დაეცა იმის გამო რომ ბრიტანეთში მოხდა ეს რეფერენდუმი, ბრიტანეთი გავიდა ევროკავშირიდან და დაეცა ფუნტი და თუ ფუნტი დაეცა ასეთი ძლიერი ვალუტა, მაშინ ლარი რატომ უნდა დაცემულიყო? ახლობთ ასე. აი ეს არის თქვენი აზრით message box-ი მთავრობის, ეს იქნება უახლოეს დღეს. აი ახლა საგარეო ფაქტორი. და რეფერენდუმის შედეგამდე დაიწყო. და ვინაიდან რეფერენდუმის შედეგამდე დაიწყო, ლარი იმდენად მგზნობი არია და იმდენად კარგად იქცევა, როგორც ერთი ბძენი კაცი იტყოდა, რომ ლარმა იცოდა რეფერენდუმის შედეგი. და ამიტომ მან ის იგი ისე მოიქცა, როგორც მოიქცა. ახლა დავლოდოთ მთავრობა რა სიტყვის. სინამდვილეში, რა თქმა უნდა, მრავალი სხვადასხვა ფაქტორები განაპირობებს, რა თქმა უნდა, ძირითადად განაპირობებს ლარს ეკონომიკური მდგომარეობა, ის რომ ქვეყანაში არ არის ეკონომიკური ზრდა, ქვეყანაში არის უძრაობა და საოცრება რა არის ცით? მთელი აი ამ ბოლო სამი თვის განმავლობაში, მიუხედავად იმისა, რომ ფულის მასა არის მინუსში. მინუსში, წარმოგიდგენიათ, და ლარი მაინც ეცემა. ანუ ეგრეთ წოდებული სარეზერვო ფული, რომლის მართვა შეუძლია რომელ ბანკს. ანუ ჩვენაც გვაქვს ნაღდი ფული, კომერციულ ბანკებსაც აქვს ანგარიზზე ფული, ეს არის სადღაც -1, -2, -3. აი დღეს ამ წუთას ეს არის სადღაც +2% ფარგლებში. M2-ც კი დიდი ფულია. ისიც დაახლოებით მინუსებში იყო ყოველთვის და ეხლა სადღაც 3%-იან პლუსშია, იმის გამო რომ ამასაც მოუყვები, რატომ? იმის გამო რომ მიაყარა და მიაყარა მთავრობამ უამრავი ფული ამ დღეებში. 130 მილიონი დახარჯა სხვადასხვა პროექტებისათვის. ესეც უკვე ბიუჯეტის არარითმული ხარჯვის შედეგია და როდესაც მთავრობა თვალს ხუჭავს და ამბობს რომ ბიუჯეტი ლარზე არ მოქმედებს, როგორ არ მოქმედებს? აბა ნახოთ. აი დღეს მე Facebook-ის პოსტი დავდე და აი ორი წუთის წინ თქვენთან რომ მოვდიოდი, აი მანქანაში ავკრიფე, დავდე სურათი. რამდენი არის ბიუჯეტიდან ხარჯვა დღეს ნაშთებიდან? ანუ შემოსავალი შემოდის, მთავრობა ხარჯავს, ფული არ ყოფნის ამ ხარჯების დასაფინანსებლად, რაღაც თანხები უცხოეთიდან არ შემოდის, იგივე გრანტები 50 მილიონამდე არ შემოვიდა ეროვნული ბანკის ზედამხედველობის დატანიდან გამომდინარე და ერთი წელიწადი არ გვაძლებენ.
მოგვიანებს ინფრასტრუქტურული პროექტების დასაფინანსებელი ფული უცხოეთიდან, იგივე უცხოური ვალუტა, რომელმაც ლარი უნდა გაამყაროს. ამიტომ მთავრობას რაღაც გეგმა შესაძლებელი აქვს, ექვსთვიანი გზები აქვს, გასაშენებელი სკოლები, ინფრასტრუქტურა და იღებს და იღებს ნაშთებიდან. აი ამ წუთას მთავრობის მიერ ნაშთებიდან აღებული ფული არის 290 მილიონი. ბატონობან, აი ეს რიტმული ხარჯვა, რაც თქვენ ახსენეთ არჩევნებთანაა დაკავშირებული თქვენი აზრით. რა თქმა უნდა, იქნება საარჩევნო ხასიათის ხარჯებიც. ეს უკვე დაგეგმილია სხვადასხვა ინფრასტრუქტურული მშენებლობების სხვადასხვა ახალისებები, რაღაც გრანტები. რა თქმა უნდა, მთავრობა წინასაარჩევნო პერიოდში დაიწყებს ფულის ხარჯვას. მე არ ვამბობ, რომ ამ წუთას ეს არის, მაგრამ ის, რომ 290 მილიონამდე ავიდა ბიუჯეტის ხარჯვა, როდესაც 10 დღეს წინ იყო 80 მილიონი დეფიციტური ხარჯვა მიმიდან, რა ქვია, ნაშთებიდან. ეს ხო ელემენტარულად შედით ფინანსთა სამინისტროს საიდან და პირველი უგერზე დაინახა. ბატონებან, ერთ რაღაცაში მგონი ყველანი შევთანხმდებით აქ, რომ ლარის როგორც მკვეთრი გაუფასურება, ისევე მკვეთრი გამყარება ეს ეკონომიკისთვის ზოგადად ცუდი. ბუნებრივია, რა თქმა უნდა. აი ახლა შეგიძლიათ გითხრათ, რა სჭირს ლარს? კი ბატონო. დავიწყოთ იმით, რომ ბრიტანეთის რეფერენდუმი აბსოლუტურად არანაირ კავშირში არ არის დღეს ლარის კურსთან. ბრიტანეთის რეფერენდუმის შედეგები შესაძლებელია მომავალში აისახოს ფუნტზე, გერმანკან სტერლინგზე და გარკვეული პრობლემები შეექმნას თავად ევროკავშირს. ევროკავშირთან პრობლემების შექმნა ბუნებრივია ნიშნავს ევროსთვის პრობლემის შექმნას და აქედან გამომდინარე ევრო დოლართან მიმართებაში სავარაუდოდ შესაძლებელია გაუფასურდეს და გრძელვადიან პერსპექტივაში ჩვენ შეიძლება ვიხილოთ მყარი დოლარი. ყარი დოლარი თავისთავად რისკ ფაქტორია ქართული ლარისთვის. ესე იგი, საერთოდ შეიძლება გამოდგეს არგუმენტად ცოტა გვია, ახლა არა. დღეს აბსოლუტურად არანაირი კავშირი ბრიტანეთის მოვლენებს და რეფერენდუმს ამ შედეგს არ აქვს ლართან მიმართებაში. მე სხვა შორის არც მომისმენია მსგავსი მესიჯი ბოქსი მთავრობისგან, რომ თითქოს ვიღაცა რაღაცას ბრიტანეთს აბრალებს. არა, აქ არის. არ ვიცი, დავალოთ თავს, მე არ მგონია რომ ასეთი განცხადებები გაკეთდეს, იმიტომ რომ ნამდვილად არანაირი კავშირი არ აქვს. აქ უბრალოდ გვაქვს გარკვეული პრობლემა და კავშირებული მოკლევადიან მოთხოვნის გაზრდასთან დოლარზე და მოთხოვნის გაზრდამ დოლარზე გამოიწვია გარკვეული კორექცია ლარის კურსისა. მე სხვა შორის საგანგაშოს ვერაფერს ვერ ხედავ ლარის კურსთან დაკავშირებით, იმიტომ რომ კი, ბუნებრივად ასე ვთქვათ, გარკვეული დისკომფორტი და 2.35-მდე ავიდა. აბსოლუტურად გეთანხმებით, გარკვეული დისკომფორტია, როცა ხდება ლარის გაუფასურება, დევალვაცია დოლართან მიმართებაში, ანუ ლარის გაუფასურება დოლართან მიმართებაში, მაგრამ ერთი უნდა ვიცოდეთ, ჩვენ ამ უნდა ავირჩიოთ ფიქსირებული კურსი, ან უნდა გავაგრძელოთ ის პოლიტიკა, რა პოლიტიკაც გვაქვს ეგრეთ წოდებული მცურავი კურსის კუთხით. მცურავი კურსისას ლარი თვითონ ირჩევს წონასწორობის კურსს და აქედან გამომდინარე ის წონასწორობა, რასაც ეყრდნობა ბატონ ლევან, ეს მოთხოვნა მიწოდება. აი ამ მიმართულებით ევროპის პოლიტიკა, ეროვნული ბანკის პოლიტიკა, რაღაცა აბსოლუტურად არჩარეულა ეხლა ლართან მიმართებაში, აბსოლუტურად არჩარეულა. მოხდა გარკვეული ბიზნეს სუბიექტების მხრიდან მოთხოვნის გაზრდა დოლარზე და გარკვეული ვალდებულებების შესრულების დოლარში, გარკვეული ვალდებულებების შესრულების მიზნით. ამან გამოიწვია ლარის კურსის კორექცია. ძირითადად საბანკო სექტორზეა საუბარი. ძირითადად საბანკო სექტორზე და 1-2 მსხვილი მოთამაშე ქართულ ბიზნესში. აქედან გამომდინარე ამან დააკორექტირა კურსი. როცა ეს მოთხოვნა ამოიწურება, ლარის კურსი ბუნებრივად დაიწყებს ქვემოთ ამოსვლას და ისევ იპოვის წონასწორობის კურს. მე ერთ რამეზე მინდა ყურადღება გავამახვილო, ამაზე ბევრი საუბრობს, თუმცა ბევრი უარყოფს. ყველაზე მნიშვნელოვანი არის არასწორი მოლოდინების შექმნა საზოგადოებაში. იმაზე საუბარი, რომ კურსი 1-7-ზე დაბრუნდება, ეს იწვევს გარკვეულ აჟიოტაჟურ და პანიკურ ქცევას საზოგადოებაში. ეს არის ყველაზე არასწორი და აქედან გამომდინარე, როცა ადამიანებს შეექმნებათ იმის განცდა, რომ თურმე 1-7-ზე უნდა ჩამოსულიყო და არა 2-13-ზე გაჩერდა და ისევ ზემო დაიწყოს, ხო თურმე კატასტროფა ხდება. არანაირი კატასტროფა არ ხდება, ჩემო კარგებო. ქვეყანაში არის სავალუტო შემოდინებები გაზრდილი, გაუმჯობე და სამწუხაროდ ვერ დავეთანხმები ბატონ რომას, რომ ქვეყანაში არის ეკონომიკური ზრდა მინუსი, ყველაფერი გაჩერებული, არაფერი არ არის გაჩერებული, გვაქვს ზრდა. მართალია მცირედი, სასურველია რომ უფრო მეტი იყოს, მაგრამ ზრდა გვაქვს ეკონომიკური ზრდა. მათ შორის მთლიანი გამოშვებაა გაზრდილი, დგგ-ის ბრუნვის მქონე საწარმოების ბრუნვის მაჩვენებელი გვაქვს გაზრდილი, ძალიან ბევრი პარამეტრი გვაქვს გაუმჯობესებული. სხვა შორის ეს
გაუმჯობესებული ტენდენციები, საგარეო ფაქტორები. Იყო ერთ-ერთი განმაპირობებელი იმისა, რომ 2-5-დან ლარმა დაიწყო ქვემოთ. გასაგებია, კიდევ მოგცემ შესაძლებლობას, ბატონ რომან, რა ნაწილში ეთანხმებით, ან არ ეთანხმებით ბატონ ლევანს იმ განმარტებაში, რაც მან მოგცა ლარის დღევანდელ მდგომარეობასთან დაკავშირებით. ლევანს ეთანხმებით ერთ რამეში, რომელშიც არის ძალიან კაცერ კრიტიკა მისი მეგობრების, 20-30 ექსპერტების და შეგიძლიათ აიღოთ ახლა სულ ერთი 10 დღისი ბანკები და ფინანსები რომ არის. იქ გამოქვეყნდა ასეთი ძალიან ლამაზი სათაური, რომ ლარი მალე 1.8-1.9 გახდება. ეს იყო მთავრობის მესიჯია. ამას ამბობდა ეკონომიკის მინისტრი, შეიძლება ზუსტ ციფრას ახელებდა. ხო, არა, მე ეკონომიკის მინისტრის მსგავსი არ მომისწრე. ამას ამბობდა ფინანსთა მინისტრი. ამას ამბობდა ფინანსთა მინისტრი. ეს არ შეიძლება, ამას არ უთქვამს. არც ფინანსთა მინისტრი და ფინანსთა მინისტრი. მე ნუ გამოვალ ისე რომ თითქოს ვიცა ფინანსთა მინისტრი და ეკონომიკის მინისტრი, მაგრამ არც ფინანსთა მინისტრი და არც ეკონომიკის მინისტრი. გასი არ მომის მოსაზრება იყო. ეს აი ლევანის კოლეგა რომ არის, ასე რომ დუნდუა. ხო. და ხო და ესე იგი მთელი ხო მაგრამ ეს არ უთქვამს ეკონომიკის და ფინანსების ნუ დავაბრალე მთელი ფილოსოფია ასე ვთქვა აი ამ თავრობის და თავრობის მომსახურე ექსპერტების მდგომარეობდა იმაში რომ ლარი სულ მალე დაუბრუნდება ლამის ძველ ნიშნულს რა სიწევდა ეს სიწევდა იმას ადამიანებს რომლებსაც 2-9 თქონდა ნაკიდი ეს დოლარი და როდესაც ისმენს რომ ხელისუფლება თუ ხელისუფლების წარმომადგენლები თუ მათთან მეგობრულად ყოფი ადამიანები ამბობენ რომ ხვალ ლარი სულ სხვა იქნება ისინი მომენტალურად იცილებენ და ძალიან დიდი როლი ითამაშა ლარის გამყარებაში, სწორედ აი ასეთმა თავრობის მიზანი რაში მდგომარეობდა თუ ეს გზავნილი იყო. თავრობის მიზანი იყო ალბათ რაღაც გამხნევება, შეძახილი რაღაც ამას სიტყვიერ ინტერვენცია ქვია, ეროვნული ბანკის ასე ვთქვათ პოლიტიკისადმი მხარდაჭერა ფსიქოლოგიურად და ასე შემდეგ. მაგრამ ეს შემდეგ უკვე გადაიზარდა რაღაც იმას სპორტულ ჟინში და უამრავმა ადამიანმა და თქვენ კითხეთ ჯიხურში ხალხი მიდიოდა აი ამ თანახმების განმავლობაში და ოჯახებიდან გამოქონდა უცხოვრვალოდ. ამას დაემატა რა თქმა უნდა მოკლევადიანი შემოდინებები, საგადამთველო ბალანსის გაუმჯობესება ძირითადად ტურიზმის ასე ვთქვათ წყალობით ინვესტიციებისაც და ნაწილობრივ ფულადი გზავნილების ინვესტიციებისაც და შემდეგ დაახლოებით დაახლოებით 200-300 მილიონიანი მატება იყო იმის გამო, იმიტომ კი არა ექსპორტი შემცირდა, მატება შემოდინებების იყო იმის გამო, რომ იმპორტი საიმპორტო ასე ვთქვათ მოთხოვნა არ იყო ქვეყანაში. ანუ ადამიანს არ ქონდა ჯიბეში ფული რომ ეყიდა რაღაც სამხმარებო საქონელს და ბატონ რომან, აი ამ პერიოდში არ ქონდა ასე ვთქვათ ეკონომიკაში ფული შემოტანა. აი ამ გაუფასურების პერიოდში რა გააკეთა მთავრობამ არასწორი. რა თქმა უნდა, მე პირველი ვახცენ, მაშინ მე გეტყვით თავარ მიზეზებს რა თუ რატო მოხდა. პირველი ეროვნულ ბანკმა დაუშვა შეცდომა. როდესაც ლარის კურსი იყო 2.29-დან უცბად ავიდა 2.5-ზე, ხო? და შემდეგ ნელ-ნელა სწორედ აი მოკლევადიანი ასე ვთქვათ საგარეო ასე ვთქვათ დადებითი, ანუ საგარეოს ვამბობ, ნუ ვალუტა შემოდინება ყოველთვის საგარეო, ანუ ტურიზმის გააქტიურება, ტურიზმიც იმიტომ გააქტიურდა, რომ ბევრი სავიზო შეზღუდვები რაც იყო დაწესებული ირანთან, იგივე ჩინეთთან ნაწილობრივ დასხვა გაუქმდა. იცით რამდენი გაიზარდა 15 თებერვალს, როდესაც ირანთან გაუქმდა აღდგა ისე უვიზო რეჟიმი 85%-ით, ხოლო მარტში უკვე 1000%-ით. ანუ რაღაც ფაქტორებმა ვალუტის შემოდინება გამოიწვია და ამ დროს ეროვნულმა ბანკმა ჩათვალა, რომ თურმე ომი დამთავრდა. მაგრამ არსებობს გამოთქვა, ომი დამთავრდა გეშინოდეთ მშვიდობის. და იმაში დაქვია თებერვალში 2.5-დან გამყარებული ლარის, ასე ვთქვათ, მოკლევადიანი გამყარების შემდეგ ეროვნულმა ბანკმა მიიღო ესეთი ასე ვთქვათ გადაწყვეტილებები, რომლებიც უკვე სტიმულს აძლევდა მისი აზრით, რა თქმა უნდა, სტიმულს აძლევს ეკონომიკურ ზრდას, ეკონომიკურ ზრდას სტიმულით ხდება ლარის, ასე ვთქვათ, რა გადაწყვეტილებებს გვაქვს? გადაწყვეტილება ის, რომ რეფინანსების განაკვეთი ჯერ ერთხელ დაწია, შემდეგ მეორეჯერ, რა თქმა უნდა, ის თავს იმართლებს იმის გამო, რომ ინფლაცია არ არის მაღალი, შეიძლება დაუჯეროთ ამაში, მაგრამ მეორე ყველაზე დაუჯეროთ რაში, გადაურობან, რო არ არის მაღალი თუ ამის გამო? არა, ამის გამო, რომ რეფინანსების განაკვეთი შემცირება შესაძლებელია. აქსიომატურია, როცა ინფლაციური რისკი მცირდება, მაშინ რეფინანსების განაკვეთი უნდა დაუჯეროთ. შეუძლებელია, რომ ეროვნულ ბანკს ჩვენ საუბრობთ იმაზე, რაც შეუძლებელია ეროვნულ ბანკმა განსაზღვროს ორთვიანი რაღაც კორექციის ბაზაზე რა მოხდება მომავალში და ვერ განსაზღვრა. ეს მოხდა. რეფინანსირების განაკვეთი არ დაწეულიო, ბატონო? არა, არა, სამი მომენტი ერთ ბაშად გააკეთა. რეფინანსირების განაკვეთი და დაწია, მარტო ეს ყოფილიყო, არა პრობლემა. ამას მიეყოლა ის, რომ ლარში დარეზერვება, ანუ მე თუ კომერციული ბანკი ვარ და ვიღებ ლარში ფულს, მე ეს ფული
მისი რაღაც ნაწილი მეყინება. ესე გიორგი ქადაგიძის შემდეგ ეროვნული ბანკის პოლიტიკით თქვენ არ ხართ გაყოფილი? არა, მე ასე ვარ, ეს არ არის ერთადერთი. შემდეგ ემატება მთავრობის ფაქტორი. ანუ ლარში მოზიდული სახსების დარეზერვება შეამცირა და ამავე დროს დოლარში მოზიდული სახსების დარეზერვება გაადო. გასაგებია, მოდით ბანკონ ლევა ეს არგუმენტები. არა, ეს არა, მე არ მინდა რომ ეროვნული ბანკზე რეზერვები რუსობრიება და შემდეგ უკვე დარეზერვება რას ნიშნავს? ისიც როდესაც შენ მოიზიდა 100 დოლარს, 20 დოლარი გეყინება, კომერციულ ბანკებს დაუკარგეს სტიმული, რომ უცხოური ასე თქვა წყაროებით შემოდინება ყოფილიყო, ბანკებს უზარმაზარებელია აღებული და ამ ვალებს გასტონება ასე ვალებით უნდა და ვალუტის შემოდინება ჩვენ თავარი პრობლემა და არა დედოლარიზაცია. დედოლარიზაცია არის 10 წლიანი პროგრამა. და ამას დაემატა მთავრობის, ასე ვთქვათ, ჯერ მთავრობის ზოგადად ცუდი მუშაობა, იმიტომ რომ ეკონომიკურის და არ არის ექსპორტი, ისე მცირდება 12% შემცირდა ექსპორტი და მთავრობის ფისკალური შეცდომები, რაც მე ხლავ თქვი, 130 მილიონი გაუშვა მთავრობამ ამ მომენტალურად ბოლოს ამ დღეში. 280 მილიონი დეფიციტური ხარჯვა. ეს შეცდომები ეროვნული ბანკის და შეცდომები საქართველოს მთავრობის. და რა თქმა უნდა, როგორც ჩანს, რაღაც შეიძლება ლევანმა იცის, მე არ ვიცი, არავინ არ იცის ბირჟაზე რომელი ბანკები რამდენს ვაჭრობენ და რომელი კლიენტის დავალებით, მაგრამ არ არის გამორიცხული, რომ მართლაც იყო რაღაც რაღაც ერთჯერადი მოთხოვნები დაუშვათ რომელიმე კომერციული სტრუქტურებიდან ვალუტის, ასე ვთქვათ, აუცილებლობის და საგარეო ვალდებულების გასაგებია. მაგრამ ამოდენა მასშტაბის დაცემა ძალიან დიდი თითქმის 20 პუნქტიანი შეუძლებელია. რომ რომელიღაც კერძო, რომელიღაც კომპანიის დავშოთ სოკარს შეიძლება თავისი დაგროვებული ფულით შემოიტანოს ბენზინი, გადაახორდაოს დოლარში და ერთად ეროვნულ ბანკსა და მთავრობის შეცდომებს უკავშირებთ თქვენ მაინც ამბობთ. ზოგადად ეკონომიკური, ასე ვთქვათ, კლიმატის გაუვარესებას, ეკონომიკურ სტაგნაციას. გასაგებია, ბატონო. მოდით ასე ვთქვათ, ის სამი ნაბიჯი ეროვნული ბანკის. პირველი, რეფინანსირების განაკვეთის დაწევა. მე ვთვლი, რომ ეს იყო ძალიან პრაგმატული გადაწყვეტილება, იმიტომ რომ ინფლაციური რისკები იყო მინიმალური, ინფლაციური რისკები და კიდევ ერთი საკითხი, ჩვენ რომ საუბრობთ, საიდან შეიძლება გაიგეთ ახლა ბატონო რომან, თქვენ ყველაზე კარგად იცით ეს საქართველოსი. მე ვფიქრობ, რომ დღევანდელი ეროვნული ბანკის და წინა ეროვნული ბანკის პრეზიდენტზე უფრო უკეთესად იცით. რას ეფუძნება კომიტეტი, როცა იღებს გადაწყვეტილებას განაკვეთის შემცირებისა. ეს არის ეგრეთ წოდებული სტრეს ტესტი. სტრეს ტესტები კეთდება საშუალო და გრძელვადიანი პერიოდისათვის, რისკ ფაქტორების იდენტიფიკაციისთვის და ამ სტრეს ტესტების საფუძველზე დგება ეგრეთ წოდებული ოპტიმისტური და პესიმისტური სურათი. რის მიხედვითაც მიიღო ეროვნულ ბანკმა გადაწყვეტილება რეფინანსირების განაკვეთის შემცირებისა, ანუ გააიაფა ფული, რაც რა თქმა უნდა ეკონომიკური ეს იყო სწორი ნაბიჯი, იმიტომ რომ ინფლაციური რისკები იყო მინიმალური და პროგნოზი სავალუტო შემოდინებებისა მიმდინარე წლების განმავლობაში იყო ოპტიმისტური. მეორე, დარეზერვების პროცენტთან დაკავშირებით, მე ვთქვი, რომ დოლარიზაციის თემა არის აქტუალური პრობლემა და ახლა ჩვენ თუ ვისაუბრებთ იმაზე, რომ ეს არის 10 წლიანი პროგრამა და მხოლოდ 10 წლის შემდეგ უნდა დაიწყოთ, ამაზე ლაპარაკი არ არის ასე. დოლარიზაცია არის სერიოზული გამოწვევა ქართული მომხმარებლისთვის და ზოგადად ფინანსური სტაბილურობისთვის ქვეყანაში და თუ არ დაიწყო ეროვნულ ბანკმა დედოლარიზაციის პოლიტიკის განხორციელება, ეს შედეგს ვერასდროს ვერ გამოიყურებს. ერთადერთი, რაზეც შეიძლება ვიდაოთ და ვიკამათოთ, ეს არის რამდენად ბევრი ან ცოტა დოლარი ამოიღო ეროვნულ ბანკმა სავალუტო ინტერვენციებით, ანუ რამდენად ბევრი თუ ცოტა დოლარი შეიძინა. ამაზე შესაძლებელია ვიკამათოთ, არსებობს მოსაზრება, რომ ეროვნულ ბანკს უფრო ნაკლები დოლარი უნდა ამოიღო. ის უარყოფითი გავლენა რა მასშტაბის შეიძლება ყოფილიყო? იცით რა არის, დოლარის ამოღება ნიშნავს ლარის გამყარების სიჩქარის და არა ლარის კურსის, ლარის გამყარების სიჩქარის შემცირებას. ესეც გარკვეულ გაფლებზე დაფუძნებულია. ამაში შეიძლება შევთანხმდეთ, რომ შესაძლებელია უფრო ნაკლები დოლარის ამოღებით უფრო უკეთესი გაცვლითი კურსი ყოფილიყო. რაც შეეხება მთავრობის შეცდომებს და ბიუჯეტის ხარჯვის პოლიტიკას, ხაზგასმით ვამბობ, ბიუჯეტის ხარჯვითი პოლიტიკა არის თანმიმდევრული. ჩვენ თუ ავიღებთ ბიუჯეტის ხარჯვითი პოლიტიკის ერთკვირიან ან 10 დღიან მონაკვეთს, ბუნებრივია გარკვეული, ასე ვთქვათ, რიტმულობა დაიხოს. მაგრამ ბიუჯეტი არ არის მხოლოდ ერთკვირაზე გათვლილი, ასე ვთქვათ, ფინანსური დოკუმენტი. ეს არის მთელი პერიოდის განმავლობაში და მთელი 2016 წლის განმავლობაში ხარჯვითი პოლიტიკა არის თანმიმდევრული. გაცილებით უკეთესი კიდე უფრო ვიდრე გასულ წლებში იყო. მე მესმის, რიგ შემთხვევაში ჩვენ შეიძლება ნაშთებიც გახარჯვა მოგვიწიოს.
დროს, იმიტომ რომ საერთაშორისო ტრანზაქციებით გარკვეული თანხები გვიანდება, მაგრამ და ეს ნეგატიურად აისახოს. რატო დაემთხვა მაინც და მაგრამ როცა ტრანზაქცია ხორციელდება, მაშინ პირიქით ნაშთი გვესდება და ეს აკორექტირებს ლარის კურსს. ჩვენ გვაქვს ცურავი ლარის კურსი. პრობლემა ამ თვალსაზრისით არ არის მოკლევადიან პერიოდში შექმნილი გარკვეული კორექტირება ლარის კურსისა. მომავალ ერთკვირაში გამოსწორდება, იმიტომ რომ როგორც კი შემოდინება განახლდება და საბიუჯეტო თანაფიქრდობა ამ თვალსაზრისით აღდგება, ეს ყველამ კარგად ვიცით, რომ ამ თვალსაზრისით პრობლემა არ არის. თქვენ მოქალაქეებს ეუბნებით, რომ ლარის კურსი დაიწყებს გამყარებას. მე მგონია, რომ ლარის კურსი დაიწყებს გამყარებას. მე არ საუბრობ იმაზე, რომ ლარი დაუბრუნდება ძველ ნიშნულს. ეს არის მე მგონია, რომ ფანტაზია. ძველ ნიშნულს ერთი დარვა. ერთი და 8 და 7. ძველს 2 დღის წინანდელ და 3 დღის წინანდელ ძველს. მე პროგნოზი ზოგადად ძალიან უმადურია, მაგრამ მე ვთქვი, რომ ლარისთვის და ამ აზერზე ვრჩები დღესაც. ლარისთვის 2016 წლის განმავლობაში წონასწორობის ეგრეთ წოდებული დერეფანი იქნება 2 და 1-დან 2 და 2-მდე. შესაბამისად 2 და 1-დან 2 და 2-მდე ლარის რყევა მე მგონია რომ არის ლარის ბუნებრივი მდგომარეობის შენარჩუნება. ანუ ვფიქრობთ რომ გამყარება დაიწყება ეროვნული ვალუტის და ითამაშებს ზუსტად აი ამ ფარგლებში რაც ახლა თქვენ. თამაში არის ძალიან ლარის კურსის თამაში არის ძალიან ბუნებრივი. კი ბატონო, ამ ფარგლებში როგორც ახლა თქვენ. მე ასე მგონია. კი ბატონო, ბატონო, თქვენ როგორ ფიქრობთ? ძალიან რაღაც პატარა ცდომილებები იყოს, მაგრამ ამაში რაიმე აზიოტაჟისთვის საჭირო და პანიკისთვის ასე ვთქვათ საჭირო რაღაც ნიშნებს ნამდვილად. კი ბატონო, აი პროგნოზი მართლაც ხშირად არ მიყვარს, მაგრამ საქმეა ზოგადად, მაგრამ ბატონო, რადგან ბატონმა ლევანმა გააკეთა ეს პროგნოზი, თქვენ თუ ივარაუდებდით რაიმე მსგავს. ამოკავი ბატონო რომან პროგნოზებში. პროგნოზი არაფერს არ შველის მომხდარ ფაქტს. იყო 10 დღის წინ ლარი 2.12 და ისევ დაიწყო ნერვული ვითარება ბაზარზე, ისევ ანერვული და ბიზნესი, ადამიანები ვიღაცებმა ისევ დაიწყეს 2.12-ად ნაყიდი, ასე ვთქვა, დოლარების თუ გაყიდვა ამ პირიქით, ლარებით დოლარების ყიდვა და ისევ ვიღაცა ზარალობს. ანუ მოხდა ცუდი რამ. და ასეთი რამ ჩვენ დავინახეთ რომ ბოლო პერიოდში ხდებოდა. ანუ რა თქმა უნდა შეიძლება ლარი გამყარდეს, ამას ან შეიძლება პირიქით უფრო გაუფასურდეს. ტენდენცია შეიძლება უფრო გამყარებისკენ იყოს, ვინაიდან ეს ძალიან სწრაფად მოხდა და უბრალოდ ეროვნულმა ბანკმა იმდან სწრაფად მოხდა რომ ვერ მოახდინა რეაქცია. ეროვნულმა ბანკმა 250 მილიონი ამოიღო სულ რაღაც 3 თვის წინ. ანუ დააკლო ბიზნესი, მაგრამ რეზერვები გაზარდა და ლარის სწრაფი გამყარება არ დაუშვა. ეროვნულ ბანკს შოკურად ვარ დაცემოდა ეს თავს, შეიძლება ინტერვენციები გაეკეთებინა. ჩვენი სავაჭრო ბლუმბერგზე ვაჭრობა არის ძალიან ცოტა. დღეს ვაჭრობა 5-6 მილიონი. შეიძლება დღეს რაღაც სპეციფიკური მოთხოვნა იყო და დაუშვათ ეს 10 მილიონი იყო. ბლუმბერგს რომ გაეშვა ამ 10 დღის განმავლობაში 5-5 ამ პირდაპირ 50 მილიონი, არ არის გამონისწრული ეს მოთხოვნა დაეკმაყოფილებინა, მაგრამ მოულოდნელობის წინაშე აღმოჩნდა. 250 მილიონი იყიდა, უკვე ინტერვენცია გააკეთე, 250 გააყიდე. მაგრამ სწორედ ამაშია საქმე, რომ ეროვნული ბანკი არ იყო ჩამოყალიბებული მის პოლიტიკაში. ერთადერთი ვინც ეროვნული ბანკის მიერ ასე სწრაფად 2.5-დან 2.29-ზე ავარდილიდან 2 თვის შემდეგ გამოცხადება შერბილებული მონეტარული პოლიტიკის არ ყავი მე. დანარჩენი ლევანი და ყველა ტელეეკრანები და ამბობდნენ რომ აი რა გენერალური გადაწყვეტილება იქნა მიღებული. არ იქნა მიღებული სწორი გადაწყვეტილება და განსაკუთრებით ისე ვიმეორებ უცხოური ვალუტის რეზერვებს. ანუ დოლარს შესაძაც შემოაკ ბანკს მისი 20% იყინება და კომერციული ბანკებს აიძულებს ეროვნული ბანკი დოლარიდან გადავიდეს ლარზე, ანუ ლარიზაცია ეგრეთ წოდებული, ანუ დედოლარიზაცია მოახდინოს. ეს ძალიან კარგია. ანუ ბატონო, ეს არ არის ამ წუთას თავარი ამოცანა. ეროვნული ბანკი ხო თანხდებით რომ შოკი როგორც პოზიტიური, ისე ნეგატიური ორივე არის შოკი და ცუდი შედეგის მომცემი. ლარის მკვეთრი გაუფასურებაც და ლარის მკვეთრი გამყარებაც ორივე არის თანაზომიერად მავნებელი ბიზნესის. და ჩვენ ნახეთ, აქედან გამომდინარე, ეროვნულ ბანკს რომ სავალუტო ინტერვენციები არ გაეკეთებინა, ჩვენ შოკს უკვე მივიღებდით ლარის გამყარების დასაგებია, მაგრამ ამით სერიოზულად იზრდა. ეხლა რატო არ გააკეთა ინტერვენცია მაშინ? ეხლა არ არის ფაქტორები, ბატონო რომან, რომელმაც შეიძლება ასეთი ფუნდამენტური ფაქტორი გაუარსებული. აი
Ყველაზე კრიზისული წერტილი ლარს თქვენი აზრით გადალახული აქვს უკვე? დიახ, მე მგონია რომ გადალახული აქვს. მე როგორც აღმოჩნდა, მე ну, ჩემი რიგი როგორც რიგითი ეკონომისტის მოლოდინი არის რომ მომავალი კვირიდან გარკვეული სტაბილიზაციის ნიშნები გაჩნდება და სრულიად შესაძლებელია გარკვეული პერიოდის შემდეგ ლარმა ისევ დაიწყოს გამყარება. ამ თვალსაზრისით მე პანიკის საფუძველი ნამდვილად არის. პანიკის საფუძველი ნამდვილად არის. პანიკის საფუძველი. ეს დამოკიდებული იქნება იმაზე თუ როგორ მოიქცევა ფინანსთა სამინისტრო. ეხლა არის დარჩენილი გეგმა უნდა შეასრულონ 4 მილიარდ ნახევარი ხარჯვითი გეგმა შესაძლებელი. На экстюани гэг мамаёдос политикури датуртисц цари тави моицонон амитом ту мат исев гаагзелес наштебидан пулис харджва машин бунебривия даматевити пулис масат гава мемокцеваши да ам шемтховаши ларисас девальвациис процесси гаагзелдеба им шемтховаши ту эс процесси шиа шиачера асетква цаминистом арафелия гаморицхули винайдан асети заалян страф авабнас пандахан асети паникури асетват ксевиц моқва როგორც эс уцулац хдеба да ту стати ესტიკურად შევხედავთ ამ ავარდა დავარდას ლოგიკურად რაღაც გარკვეული კორექცია უნდა მოხდეს გამყარება. ბატონ, აი რა შეიძლება დობას ეროვნული ვალუტის მიმართ? ბატონ ლევან, აი რა გამყარებს ამ დობას ეროვნული ვალუტის მიმართ მოქალაქეებში? აა უპირველეს ყოვლისა და მე ამის დეფიციტი მაქვს დღეს. აა ეს არის ძალიან სწორი კომუნიკაცია საზოგადოებასთან. როცა რაღაცა პრობლემა ამ პრობლემის მსგავსი ჩდება, ანუ საკითხი, რომელზეც საზოგადოებას აქვს კითხვები და არა აქვს პასუხები, მე როგორც მოქალაქეს ჭირდება, როგორც გაუთვისნობიერებელს ამ სავალუტო ოპერაციებში, მე მჭირდება კონკრეტული ახსნა განმარტება, როგორც მთავრობისგან ხასუსვამ, ასევე ეროვნული ბანკისგან. ეროვნულ ბანკს აქვს ასაწყობი კომუნიკაცია. ჩვენ ყოველთვის მიუთითებთ წინა ეროვნული ბანკის პრეზიდენტის დროს, რომ კომუნიკაცია არის სერიოზული სუსტი წერტილი ეროვნული ბანკის. მე მგონია, რომ მიუხედავად იმისა, რომ საკავშირო ბანკი უფრო მეტად მთავრობას ელაპარაკება, ვიდრე საზოგადოებას. ეროვნული ბანკი და მთავრობა დღეს ლაპარაკობს ერთმანეთში. მე მექნება და არასაზოგადოებას რომ თქვენ ამას აღწერთ. რომ ზოგადად პოლიტიკა, რომელიც ყალიბდება მონეტარული პოლიტიკის სახით, ეროვნული ბანკის მიერ გატარებული, ეს არის გარკვეული კოორდინაციის, გარკვეული საკითხების შეჯერების შედეგი, რაც თავისთავად კარგია. მაგრამ ეს არის აუცილებელი და არასაკმარისი პირობა იმისთვის, რომ აი ეს ყველაზე მთავარი, რაზეც ჩვენ ვსაუბრობთ, რომ საზოგადოებაში პანიკა, საზოგადოებაში შიშები და აჟიოტაჟები არ გაჩნდეს, ადამიანებმა უბრალოდ იცოდნენ, რასთან გვაქვს საქმე. ამ ადამიანებს, თითოეულ მომხმარებელს, ადამიანს, რომელიც მე დღეს მივიდივარ საავტო ჯიხურში და შიშობ, აბა დღეს გადავახურდაო თუ ორშაბათს გადავახურდაო, ეგება დაიკლოს კურსმა და იმას ჭირდება ინფორმაცია. ამას ჭირდება ინფორმაცია, არა რეკომენდაციები რომ კურსი ჩამოვა რაღაც გარკვეულ ნიშნულამდე. არა, უბრალოდ ახსნა განმარტება, რასთან გვაქვს საქმე, რას აკეთებს ეროვნული ბანკი და რა იქნება სამომავლოდ ეროვნული ბანკის ოპტიმალური პოლიტიკა განხორციელება. ბატონ რომან, აი კომუნიკაცია დაასახელა ერთ-ერთ მთავარ პრობლემად. აი კომუნიკაციის მოგვარება უშველი სამამბავს. რას ნიშნავს კომუნიკაცია? ის რომ ეროვნულმა ბანკმა იცის რომ 290 მილიონია ნაშტებიდან ხარჯვა და ხმას არიღებს, ასე გამოდის რომ ეროვნული ბანკი და მთავრობა ერთმანეთში ლაპარაკობენ, მაგრამ ეროვნული ბანკი ერიდება მთავრობის მხილებას. იმიტომ ეროვნული ბანკი უნდა მკაცრად დაელაპარაკოს მთავრობას. მთავრობა და ეროვნული ბანკი არის ჯანსაღი ოპოზიცია. ამიტომ მთავრობა ვის შეუძლია მიუთითოს მთავრობას ბიუჯეტის მაღალ დეფიციტზე?
ეს არის ეროვნული ბანკი. ამიტომ ჩვენ მთავარი პრობლემა არის ის. ბიუჯეტი დეფიციტი 3% გვაქვს და 3%-ის ნიხრი არ არის ჯერჯერობით დაარღვეული. გასაგებია 3% გვაქვს, ესაა ჩვენთან 1 მილიარდი შემცირდა იმპორტი, 1 მილიარდი შემცირდა ექსპორტი და ჩვენთან ფაქტობრივად იყო ღრმა კრიზისი და ლარის დევალვაცია მოხდა საშინელი. ამიტომ 3% რაღაც არის, კარგი, კარგი შეიძლება იყოს 3% შვეიცარიისთვის. ჩვენთვის ბიუჯეტი პროფიციტული უნდა იყოს, თორედაც აი ამნაირ ვითარებაში ლარის ხევამ ფაქტობრივად გაანადგურა ბიზნესი და მცირე მეწარმეობა. მთავარი პრობლემა რა არის? ახლა მთავრობის ყველა არგუმენტები რაც წინათ იყო, ამბობდნენ საგარეო ფაქტორი, რუსეთის ფაქტორი, ფული არ გადმოირიცხება, ხო მორჩა ეს ფაქტორი. ნავთობი $50 ავიდა ბარელი, ლამის 30 იყო. ანუ ეს ფაქტორები ხომ რაღაცნაირად მოიხსნა. რატომ აი ამ ასე თქვა, სწორ იმასში რა ქვია, ადგილას რატო წაბურჯიკდა? რატო დაეცა ასე ვთქვა ლარი თუ ხელისუფლება? ეხლა როგორ რითი უნდა ახსნას? მე ვერ ვხედავ ამ ახსნას. ყოველი ახსნა მთავრობის ან ექსპერტების არუასთან დაკავშირებული ექსპერტების არის გამართლება რაღაც ის, რომ არაფერ შუაში ხელისუფლება არ არის. ხელისუფლება არაფერ შუაში არის. ეს ლარი იქცევა ასე ვთქვა, ასე, მაგრამ ლარი ასე იმიტომ იქცევა. ლარი ხო იქცევა და 10 წელი ხო იყო სტაბილური. იქცევა ლარი ასე იმის გამო, რომ ქვეყანაში არ არის ჯანსაღი ეკონომიკური ვითარება. არის შემოიღოს უამრავი რეგულაციები, ეკონომიკამ დაკარგა მოხდილობა, არის მოუქნელი ბიუჯეტი, უამრავი წამახალისებელი პროგრამები, 1000 რაღაც ბიზნეს პროგრამები, 200 მილიონი იქ, 300 მილიონი აქ. გაედინება ფული, უკუგება არაფერი არ არის. ამაშია საქმე. არის ცუდი ეკონომიკური მდგომარეობა და ლარი ამ შემთხვევაში იქცევა ცუდად. აი ეს არის თავი. ბატონი რომანი ამბობს, რომ მე ვერ ვხედავ რა მიზეზი უნდა უთხრა საზოგადოებას თავრობამ რა ხდება ლარის თავს. თქვენ აქ თქვენი განმარტებები გააკეთეთ, მაგრამ აი მანამდე მიზეზი იყო ძალიან მარტივად გასაგები საზოგადოებისთვის. ყოველ შემთხვევაში მისთვის მისაღები თუ იყო თუ არა ეს სხვა საკითხია, მაგრამ იცოდა რას ამბობდა თავრობა. აი არის საგარეო ფაქტორები და ამის გამო სჭირს ეს ლარს. აი დღეს ერთან ორ სიტყვაში როგორ აიხსნება ეს საზოგადოების? ეს არის ერთჯერადი ტრანზაქციები, რომელმაც გაზარდა მოთხოვნილ დოლარს. მაშინ უნდა გაეკეთებინა რომელიც ინტერესია და გაანაეთერებინა ეს იყო ერთხელ. რატო არანაირი ფუნდამენტური ფაქტორი და მაჩვენებელი ჩვენ შეცვლილი არ ქონია? ეროვნული ბანკი ხო ძალიან მაშინ იყიდა 250 მილიონი თუ არ ავთარე ფუნდამენტური ფაქტორი. იმიტომ იყიდა რომ ლარის კურსის გამყარების ტემპი, ანუ სიჩქარე შეენელებინა. ჯერ ერთი ახლა და ლარის ტემპი და შეენელებინა. ეს დიდი ტემპი და ერთო. არა მეორე პუნქტი, როდის მომხდარა? და ლარის გამყარება იძლეოდა იმის საშუალებას, რომ ეროვნულ ბანკს რეზერვები შეევსო. თუ ერთჯერადი, ჩვენ ხო ძალიან კარგად ვიცით, რომ რეზერვის გამოყენება ხდება მაშინ, როცა არის შოკი. შოკი ეხლა არ ყოფილა. კურსი დაკორექტირდა, შეიცვალა, მაგრამ შოკი დღეს ეროვნულ მე ჩემ აზრს მოგახსენებ. მე ვთვლი რომ ეს ერთჯერადი, ბატონო? ბრძანეთ, უბრალოდ ფინალში ვარო თუ ეს ერთჯერადი, ასე ვთქვა, დამაკორექტირებელი ფაქტორი გაიწოვება დროის განმავლობაში, სავარაუდოდ ეს იქნება მომავალი კვირა. ეროვნული ბანკის მთავარი პოლიტიკა იყო ის, რომ ის არ ახორციელებს ინტერვენციებს და ეს იყო სწორი. ინტერვენციები განხორციელდება როგორც ვალუტის შეზღუდვის, ასე გააკეთვის დროს, როდესაც მოხდება მკვეთრი რყევები და ეს მკვეთრი რყევები გამოწეული იქნება რაღაც სიტუაციიდან. ანუ რაც ახლა ძალიან 20 პუნქტიანი რუცლა არის, ანუ ძალიან 20 პუნქტიანი იმ შემთხვევაში მკვეთრი გამყარების ტენდენცია, რა თქმა უნდა, რაღაც ფუნდამენტურ მომენტებთან დაკავშირებული იყო, იგივე ტურიზმთან დაკავშირებული, სწორი ელევანი, ამას ვეთანხმები, რომ ასე ვთქვათ, შეშკიდვა იმ დროს აუცილებელი იყო ლარის სწრაფი გამყარების დანაცვლებად, მაგრამ შეიძლება თუ ლევანმა ეცის ეროვნულ ბანკს ეწოდინება, რომ რომელიღაც კომპანიების ასე ვთქვათ დიდი მოთხოვნები გაჩნდა ბაზარზე, ამ ჯერ ამს არ არის, სწორი ეროვნული ბანკი უყურებს, ხოლო ეროვნული ბანკი ხედავს რომელი ბანკი ვაჭრობს და ეროვნული ბანკმა ეცის ამ ბანკს რომელი ყავს კლიენტი და იცის დიდი კლიენტების მოძრაობა არის თუ არა, ათდღიანი მოძრაობა არ არის. ეროვნულ ბანკს შეიძლება მაშინ ცირავდე ინტერვენცია გაეკეთებინა, თუმცა მე მაინც ვფიქრობ, რომ მე რო ყოფილიყავი გავაკეთებდი, მაგრამ ახლა ძალიან ძნელია შედეგის იმიჯელო და არ ვამთხოვნებ ეროვნულ ბანკს. ეროვნულ ბანკმა იცის, რომ ეკონომიკა არის სუსტი და ეს ინტერვენცია შეიძლება გამოიწვიოს ძალიან ცუდი პროვოკაციის მიზეზი. მადლობთ ბატონებო, ჩვენი დრო ამ ბლოკისთვის განკუთვნილი ამოიწურა, მაგრამ ვისარგებლებთ ჩემთხვევით და კითხავთ დღეს მსოფლიოში მთავარ მოვლენაზე, ეს არის რეფერენდუმი ბრიტანეთში და გაქვთ შესაძლებლობა შეაფასოთ რა გავლენა შეიძლება ამას ჰქონდეს ზოგადად მსოფლიო პოლიტიკაზე. ძალიან მარტივად შედეგის თვალსაზრისით ევროოპტიმისტები დაუმარცხდით
ევროსკეპტიკოსებთან, რამდენად სამწუხარო არ უნდა იყოს, უნდა ვაღიაროთ, რომ ევროსკეპტიკოსებმა მოგვიგეს ევროოპტიმისტებს. ნახოთ, მე მგონია, რომ ეს მაინც გარკვეული ევროპის ერთიანი პოლიტიკის გადახედვის საფუძველი გახდება. ევროპას აქვს ძალიან სერიოზული, მე თქვენს კოლეგებსაც ვესაუბრებოდი დღეს, ევროპას აქვს ძალიან სერიოზული გამოცდა ჩასაბარებელი, ევროპა დგას ძალიან სერიოზული გამოწვევის წინაშე. ძირითადად ეს არის მართალია პოლიტიკური საკითხები, მაგრამ არანაკლებ ეკონომიკური, მათ შორის ევროსთან მიმართებაში. მე ვფიქრობ, რომ ევროს მარტივად რომ ვთქვა, კარგი დღეები არ უდგას, სავარაუდოდ მოგვიანებით. გასაგებია, ბატონო. რა თქმა უნდა, ეს არის ცუდი, ცუდი მთლიანად გლობალური ეკონომიკისთვის და ცუდი საქართველოსთვისაც, ვინაიდან იქნება გაძლიერებული ევროპის პოლიტიკურ სივრცეში ნაციონალისტური მემარჯვენე ძალები, რაც ევროკავშირის გაფართოების წინააღმდეგია, და თუნდაც იგი ვიზა ლიბერალიზმის კონტექსტში კიდევ კარგად ძალიან წინ წავიციეთ, ესეც კი შეიძლება საფრთხე ყოფილიყო. მეორე მხრივ, ევროკავშირი ძალიან სწრაფად მოხდა ძალიან დიდი ბიუროკრატიზაცია. არის ძალიან ძიმე მოუქნელი ბიუროკრატიული ინსტიტუტი, რომელსაც სილა გააცნა ბრიტანეთმა, როგორც კლასიკური დემოკრატიის ქვეყანამ და დასაჯა. და შეიძლება ეს იყოს კარგი გაუმართლებელი ფაქტორი. გაყოჭდა, ასე ვთქვათ, ევროკავშირი არ უსმენდა ახალ ქვეყნებს, ბალტიის რესპუბლიკებს, პოლონეთს და სხვა, ზემოდან უყურებდა გერმანია, საფრანგეთი, ამ ქვეყნებს, და თუნდაც საქართველოსთან მიმართებაში დღეს ეს პოზიცია ამ ქვეყნებისა ნატოსთან დაკავშირებით, ევროპის ლიბერალიზაციას დაკავშირებით, ანუ დაისაჯინეთ. თუნდაც საბერძნეთთან მიმართებაში 380 მილიარდი ჩაყარეს საბერძნეთის გაკოტებული ეკონომიკის გადასარჩენად, იმ იდეით, რომ ევროკავშირს რაღაც ბზარი არ გაჩენოდა. საბერძნეთში კი არ გაჩნდა ბზარი, ეგრეთ გაჩნდა ძალიან დიდი ბზარი. ამიტომ ეს არის გამოფხიზლების ზოგი ჭირი მარგებელია. შეიძლება ევროკავშირმა მოინდომოს გაფართოება ჩვენს ხარჯზეც. შეიძლება. და ჩვენნაირი